ჩვენ ძალიან გვინდა გავაკეთოთ რა თავისა და იმედი ამ დროში ჩვენში ძალიან სექსუალური სიმღერა თეორა კონტრიტის აღდგება მართალი იქნება დავაკეთოთ ხო ჩვენ ახლა ისეთი სიმღერა ორჩი აი სიმღერა ჯიგრულია რა რაღაც პიდარას თუ ყლეობებს კი არ მღერის მე და ნუ თუშკას იმ მაგარ რაღაც ტელევიზონა დამიესე მესებს შენ თავსვიცა სიმღერა არის ბიონსისი ბიონსის სიმღერა ბატონო ბატონო დაჭირა მაგარი მაგარი რომანტიკული სიმღერაა რა ივერა სიყვარულები და სიყვარულები არის სექსები არის ეროტიკები არის